არასამთავრობო ორგანიზაცია ასოციაცია ჭიათურელთა კავშირმა მოსახლეობას ერთი წლის საქმიანობის ანგარიში ჩააბარა. პრეზენტაციაზე მოხსენებით ასოციაციის თავმჯდომარე შოთა გაფრინდაშვილი და მოსწავლეთა საკრებულოს თავმჯდომარე გამოვიდნენ. ჩვენ წელიწად შეერთხელ ანგარიში ვაბარებთ ჭიათურის მოსახლეობას. თუ რა გავაკეთებთ, რა ვერ გავაკეთებთ, რა პერსპექტივები არსებობს ამ ქალაქის წინაშე და რისი სურვილი გვაქვს რომ კიდე გავაკეთოთ. ანგარიში იმიტომ ვაბარებთ, მას შემდეგ რაც არასამთავრობო ორგანიზაცია ჭიათურელთა კავშირი არსებობს. გვერდში გვირგა ჩვენი მოსახლეობა, ჩვენ ვალდებული ვართ, რომ მათ ანგარიში ჩავაბაროთ. იმიტომ რომ ყველაზე დიდი საგანძური, ასე ვთქვათ, არასამთავრობო ორგანიზაცია არის მოსახლეობა და შესაბამისად მათი მხარდაჭერა. ჩვენი მთავარი მიზანი არის უდმივად ვიყოთ ჭიათურის ინტერესების სადარბაზოზე. ასოციაცია ჭიათურელთა კავშირი დაარსების დღიდან ადამიანის უფლებების დაცვის, სამოქალაქო საზოგადოების მშენებლობის, ჰუმანიტარული, საგანმანათლებლო, საქველმოქმედო და გარემოს დაცვის სფეროების მიმართულებით სხვადასხვა ღონისძიებებს ატარებს, ურთიერთობს მუნიციპალიტეტის სკოლის მოსწავლეებთან. ორი წლის წინ ჩამოყალიბდა ასოციაცია ჭიათურელთა კავშირთან არსებული მოსწავლეთა საკრებულო. მოიხსენება ჭიათურელთა კავშირი არის ერთ-ერთი ორგანიზაცია არასამთავრობო, რომელიც მუშაობს ადვოკატირების თემებზე და ძირითადად გარემოს დაცვის თემებზე. ჩვენც მოსწავლეები ახალგაზრდა თაობა ვცდილობთ, რომ მათ მხარდამხარ ჩვენი წვლილი შევიტანოთ ჭიათურის თუნდაც საქართველოს განვითარებაში. კონკრეტულად კი ვიცით ჭიათურის ეკოფონი, ვიცით თუ რა სიბინძურეში გვიწევს ცხოვრება და ჩვენც რა თქმა უნდა გარკვეული წვლილი შეგვაქვს როგორც ასოციაციას, ასევე მოსწავლეთა საკრებულოს იმაში, რომ ჩვენმა შვილებმა იცხოვრონ უკეთეს გარემოში. ასოციაცია ჭიათურელთა კავშირის ერთ-ერთი პრიორიტეტული თემა და მიმართულება ჭიათურაში არსებული მძიმე ეკოლოგიური ვითარებაა. ამ თემაზე მას არაერთი კონფერენცია, სასკოლო ტური და გარემოს დაცვითი აქციები გაუმართავს. ორგანიზაციამ 2009 წლიდან 2014 წლამდე არაერთი პროექტი განახორციელა. ადვოკატირებას უწევს რეგიონის წყალმომარაგებისა და გარემოს დაცვით საკითხებს. ჭიათურელთა კავშირი და გევეკო ალიანსი თავიდანვე ამ რეგიონში, ჭიათურაში კონკრეტულად, ძალიან აქტიური ორგანიზაციები არიან, რადგან ორივე ორგანიზაციის მთავარი მიმართულება არის გარემოს დაცვა და ეკოლოგია. ჩვენი ორგანიზაცია ძალიან მოხარულია და ძალიან დიდი იმედი აქვს, რომ ჭიათურელთა კავშირთან ერთად სამომავლოდ განახორციელებს ჭიათურაში ახალგაზრდულ პროექტებს, არა მარტო ახალგაზრდულ, ასევე ადვოკატირების პროექტებს, ასევე იქნება სხვადასხვა კამპანიებს, რომლებიც იქნება როგორც საერთაშორისო ორგანიზაციებთან მიბმული. ჩვენი ორგანიზაცია მუდამ მზად იქნება ხელი შეუწყოს ახალგაზრდებს, მოსწავლეებს. პრეზენტაციას ესწრებოდნენ სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები. მადლობა მინდა გადაუხადო არასამთავრობო ორგანიზაცია ჭიათურელთა კავშირ ბატონის შოთასასწიდი აქტიური თანამშრომლობისათვის, რამე თუ მუნიციპალიტეტი და ეს არასამთავრობო ძალიან აქტიურად თანამშრომლობენ ერთმანეთთან მიმდინარე იმ პროექტების და პროცესების განხორციელებაში, რომელიც ჩვენს რაიონში ტარდება. და რა თქმა უნდა, ჩვენ აბსოლუტურად მხარდაჭერას უცხადებთ მათ და ყველა იმ წამოწყებული პროექტის განხორციელებაში, რა თქმა უნდა, ჩვენ ხარს დაუჭერთ და დავეხმარებით ჩვენი კუთხით, რაც იქნება საჭირო ამის ჩართულობისთვის. ჩვენი ორგანიზაცია სენი, კავკასიის გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციების ქსელი, ეს არის რეგიონული ორგანიზაცია, რომელიც აქტიურად მუშაობს გარემოს დაცვით საკითხებზე და უკვე ერთი წელია, რაც დავიწყეთ ჩვენ მუშაობა სასარგებლო წიაღისეულის მართვის საკითხებზე და ჩვენი პროექტის სამიზნე რეგიონს წარმოადგენს ჭიათურის მუნიციპალიტეტი და ამ პროექტის ფარგლებში ამჟამად ჩვენ მუშაობთ კვლევაზე, რომლის მიხედვითაც ჩვენ უნდა შევისწავლოთ ზოგადად სასარგებლო წიაღისეულის მოპოვების გავლენა, როგორც ადგილობრივ, ასევე ცენტრალურ ეკონომიკაზე და გარემოს დაცვით და სოციალურ კეთილდღეობაზე. ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ ასოციაცია ჭიათურელთა კავშირთან და სამომავლოდაც გეგმავთ სხვადასხვა ადგილზე ორიენტირებული პროექტების განხორციელებას. პრეზენტაციაზე ტრადიციულად წელსაც გამოვლიდნენ წლის ჭიათურელები. ამჯერად ეს სტატუსი არასამთავრობო ორგანიზაციამ სხვადასხვა პროფესიის 6 ჭიათურელს მიანიჭა. ასოციაცია ჭიათურელის კავშირის საპატიო სიგელი ჩვენთვის ძალიან ძვირფასია, იმიტომ რომ მე ვარ შეიარაღებულ ძალებში, მსახურობ 23 წელია. ჩვენ არ გვაკლია პირველ რიგში არის სიგელები ჩვენი სამსახურიდან. მრავალი მედლები გვაქვს მიღებული, მაგრამ ყველაზე მეტად აი ეს სიგელს ნამდვილად გავფრთხილდები, იმიტომ რომ ჩემი ჭიათურელების დოვითარი და ესეთი ღირსშესანიშნავი
ვაწმოსლები ადამიანების გვერდით ამასახელეს. ზოგი ჩემთვის უღლონელი ძალიან სასიამოვნოა. Ну вот театрული სოფელ შუქრუთიდან და თეატრულების და ჩემი მეზობლების, ჩემი ნათესების აღიარება მართლა ის ნიშნავს ჩემთვის. მსგავს მოხსენებას არასამთავრობო ორგანიზაცია ყოველწლიურად მართავს და მოსახლეობას თავისი საქმიანობის შესახებ ანგარიშს აბარებს. ასოციაცია ჭიათურელთა კავშირი 2009 წლიდან ფუნქციონირებს. ორგანიზაციის საქმიანობის არეალი ძირითადად ჭიათურის მუნიციპალიტეტს მოიცავს. აღნიშნული პრეზენტაცია გლობალური გარემოს დაცვითი ფონდის მცირე გრანტების პროგრამის ფარგლებში განხორციელდა.